نوتو كاوتارادزه دا اچيكو سولوغاشويلي كيتخوبيت ارتمانيتيس پيريسپير روبريكاشي اورني გამარჯობა. გამარჯობა. ძალიან სასიამოვნოა რომ დრო გამონახეთ და შევხვდით ერთმანეთს. ფეცადე იმდენი ხანი მხოლოდით რომ. დიდი მადლობა. სხვადასხვა მეპირველოთ შენი რესპონდენტი. და მზადხარ უპასუხო ჩემს კითხვებს. არა ზუსტად რომ მაგისტრის მზად, მაგრამ დაიწყე. ძალიან კაი. მითხარი სამი თვისება რომელიც მოგწონს და არ მოგწონს ჩემში. მარტო რაც მოგწონს ის მითხარ. ძალიან ყურადღებიანი ხარ. დიდი მადლობა. აა თბილი ხარ. მადლობა. და ძალიან საქმიანი. ეს დადებით. უცხოდებით უნდა თქვა, არ გაგწოდეთ ისება. ერთადერთი უნიკალური და განუმეორებელი ხარ. და სიმღერას მოუსმინე ბოლოს. აა, ეხლა უსმენდი მანქანაში. ბუმ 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 ბუმ. არ არის საჭირო, მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. მისი აზრი გაინტერესებს ყველაზე მეტად. შენი და დედაჩემის. დიდი მადლობა. აა, როდესაც უთხასი ეძე ხარ? ძალიან მინდა რომ ჩემთან ერთად იყო. სუ, როდესაც უთხასი ეძე ვარ. რა არის შენი მთავარი დამახასიათებელი თვისება, როგორ ფიქრობ, აბა? მე მგონი მხიარული ვარ. არა, პირიქითა ეს უნდა იყოს. ხავი, რა არის სილამაზე? მადლობა, ვიცი, მაგრის ეს ყველა. კაი, ერთი წუთი ესე ვერ დამონტაჟებ. მაშინ რა არის სილამაზე, მით? კაი, ვიცი, ვიცი ისედაც, მით? ხო. Ну, кадрში მე და მაგაზეში. კაი, სილამაზე ალბათ ძალიან ინდივიდუალური რამაა. აი, ძალიან დამაჯერებელი ხარ ეგრევე, რო დაიწყე ახლა. კაი, ხო განვისკიპ. გაიხსენე ჩვენი პირველი შეხვედრა. ო, ეგ შენ უკეთ გამოგდის, მაგრამ მეც გავიხსენებ. იყო 2008 წელი, 9 წელი. მე ვიყავი ძალიან პატარა. და ბევრი ვიცოდი შენზე. და აი ამ ადამიანზე, როგორც მსახიობზე, რომელსაც ბევრი ვიცოდი, უცებ შტაბეშტილება შემექნა, რომ ხო ეს ადამიანი მართლაც იყო ის ერთადერთი უნიკალური, რომელსაც მე მიყვებოდა, იმიტომ რომ მასე მართლა ყველა მიყვებოდა, რა ნიჭიერი იყო, ვინმე არჩილი, რომელსაც მე არ ვიცნობდი და მახსოვს ვიყავი მართლა გახარებული შენთან შეხვედრით. ვინ არის შენთვის სტილის სიმბოლო? სტილის სიმბოლო შემიძლია პირდაპირ თქვა რომ არ მყავს, იმიტომ რომ მე თვითონ სტილს ვიცვლი ძალიან ხშირად, ხასიათის სიმბოლო მითხარი. სეზონის მიხედვით და ამინდის მიხედვითაც, ამიტომ არ ვიცი, ხან ვინ მომწონს, ხან იმის მიხედვით მე თუ რა ხასიათს წავა. კაი, შენგენაც იყოს ეს. მომავალზე ხშირად ფიქრობ? კი. კი, მაგრამ რაღაცნაირად ჩემი მომავალი, ხო, ჩემი მომავალი ესეთი წარმოამდგენია, როგორიც ახლა არის პატარ-პატარა დანამატებით. რისკეთება გიყვარს ჩემთან ერთად ყველაზე მეტად? მოგზაურობა. ერთი თვეც. აჰა. აა, რომელ მსახიობთან ერთად ითამაშებდი კინოში? არჩილ სოლოღაშვილთან. აა, შენგენაცვალ. რამდენად ხშირად იხედები სარკეში? სო შანს არ უშვებს ხელიდან. ჩვენი ოჯახი ამით გამოირჩევა, სამივე, მე, ნუცაც და სანიც ესე ვარ. აა, რაზე ოცნებო? ოცნებობ იმაზე, რომ ვიყოს ზუსტად ეს და ის პატარ-პატარა რაღაცა მიზნები, რაც მე და შენ საერთო გვაქვს, მივაღწიოთ იქამდე, მივიდეთ და რაღაცნაირად ესე ხედავ ჩემ მომავალს, რომ ვიყოთ ორივე ესეთივე წარმატებულები, როგორიც ახლა და ვიყოთ ჩვენ სამი ძალიან ბედნიერად ერთად. კარგი. ბოლოს ჩემზე როდის გაბრასდი? ხშირად ვბრასდები. აჰა, დაგირეკავთ. ბოლოს არ მახსოვს. შიდა დრაზე ბრაზდები, არ როდის ასწრებ? აა, ხო, ან მე ესე მარტივად ბრაზდები, მარტივადაც გადამდეს. ხო. შენგან განსხვავებით. რა, ან ვინ გენატრებ? შენ სულ. აი, როგორი ბავშვი იყავი? საშინელი. და ეხლა ჩემი შვილი მიბრუნებს მე მგონი ყველაფერზე. ნაცილ-ნაცილ ნეონელა. რა დრო გჭირდება იმისთვის, რომ იდეალურად გამოიყურებოთ? ძალიან ცოტა. ეს ხო იცი შენც. კარგი, რა შენზე გვიან გავდივარ დილის ეთერზე და იმიტომ რომ ანამდე ნაბიჯს ვერ დგავ შენ დადიხარ ყველგან. ხო, ცოტა მჭირდება, ამას ყველა ჩემი კოლეგა დაადასტურებს. თუ ვარ იმ ხასიათზე რომ მომწონდეს ჩემი თავი, ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. რაზე იცინი ზოგადად? ანუ ვის შეუძლია შენი გამხიარულება, როდესაც უხასიათოდ ხარ? რაღაცეთ გამომდის რომ შენ იქება დიდება მაგას, მაგრამ შენ კითხები მიწერია და ცემბრისა გისა. შენ იმიტომ ენატრები როცა უთხასიათზე ვარ და იმიტომ მე და სულ შენთან ერთად ყოფნა რომ კარკასიათზე მაყენებ. შენ ნუ ვიცინი ძალიან ბევრ სანიზე რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ხელს მიწყობს, რაც იზრდება უფრო და უფრო სასაცილო ხდება, ესე მგონია და
راوي مگوبرب تان ერთად ყოფნა მიყვარს და ზოგადად მიყვარს ხუმრობა და გართობა. დიახაც. გეგმა თუ იმპროვიზაცია? მიწევს რომ გეგმა, მაგრამ იმპროვიზაცია არის ჩემ. ხალხმრავლობა თუ განმარტოება? ხალხმრავლობა. ოდიში აქცდი. არა, განმარტოება ხო, ეხლა რა სოციალური არსებები ვართ, კაცო. რისი ნიჭი გინდა რომ მქონდეს ცეკვის და სიმღერის? და მიდასტურებ? კი, თავს ვაქნავეს. როგორია შენი იდეალური არდადეგები? სხვამზე და შენ. რაღაცა სიმღერასავით გამომივიდა, რომ შემეცლოს საკიმღერებდი. გაიხსენე ბოლოს რაზე ვიცინეთ ერთადო. აი, ახლა ვიცინეთ სამთან. კი ბატონო. რის გარეშე ვერ იცხოვრებ? შენი, სანის და ჩვენი სხვა ოჯახის წევრების გარეშე ვერ წარმოვიდგენია ცხოვრება. რაზე შეიძლება რომ იტირო? ყველაფერზე. კარგი. აჰა, მედი ახლა. ხო, შენ ბევრჯერ ყოფილხარ ჩემი რესპონდენტი და ნახოთ ახლა როგორ გაართმევ თავს. გადასარევ. მითხარი სამი თვისება, რომელიც მოგწონს და არ მოგწონს ჩემში. რომელიც მომწონს არის ის, რომ ძალიან კომფორტული ხარ. მაბედნიერებ, თვისება რატო არის, არ ვიცი, მაგრამ ნუ ყველაფერი კარგი შემიძლია, ესე ვთქვა. რაც არ მომწონს, იმას რა თქმა უნდა არ ვიტყვი. მაგრამ ბევრია ისეთი. არა, მაგრამ ნუ აი რატო უნდა ვთქვა ხო, როცა შეიძლება რომ არ ვთქვა, რატო უნდა კარგი შემიძლია ვთქვა და ცუდი რატო ვთქვა. გიჟიკი არ ვარ, ვარ, მაგრამ არც ეგეთი. და სიმღერას მოусმინა ბოლოს. ბოლოს მოусმინე? არა. არა, გუშინ რუსამორჩილაძის ნებისმიერი. გუშინ დილის 4 საათზე დამთავრდა რუსას შემოქმედებითი საღამო და შესაბამისად მისი ყველა. ვისი აზრი გაინტერესებს ყველაზე მეტად? საკუთარი თავის. იმიტომ რომ მგონია რომ ჩემზე კარგად ჩემ თავს არავინ არ იცნობს, თუმცა ბევრის ასას ვისმენ, მაგრამ მაინც ჩემი თავი მააძლევს ხოლმე იმ გადაწყვეტილებებს, აი რაღაც რეზოლუციას ჩემი თავი ადებს. როცა ცუთხასიაძე ხარ? მღერი, ცეკვავ და ყველაზე კარგად მაშინ გამოვიყურები, იმიტომ რომ არ მიყვარს, როდესაც მათყობე რო ცუთხასიაძე. რა არის შენი მთავარი დამახასიათებელი თვისება? ალბათ ის, რომ შემიძლია ადამიანებს დადებითი ენერგია გაუნაწილო. რისი კომპლექსი გაქვს? ა ბევრი რამის, ალბათ უფრო ბევრ ხალხში ყოფნის. რა ნიშნით აბასებ ადამიანებს? ალბათ გულწრფელობით. პირველი რაც არის ეგა, რომ თუ მიხვდი რომ გულწრფელია, მე ვატიო ყველაფერს. ვინ არის შენთვის სტილის სიმბოლო? სიმბოლო ესე თუ დავიწყეთ კოკო შანელი და ძალიან შორს წავალთ, მაგრამ გონია რომ ყველა ადამიანს თავისი ინდივიდუალური სტილი აქვს და თვითონ ქმნიან აი რაღაცნაირ სიმბოლოებს, რომლებიც მხოლოდ მათია. მომავალზე ხშირად ფიქრობ? არა, ვფიქრობ რომ დღევანდელი დღით ვიყო წარმოდგენილი. რომ მსახიობთან ერთად ითამაშებდი კინოში? სქესი სულ ერთია. ну, ბუნებრივია ჰოლივუდის სახეობებთან ერთად სიამოვნებით ვითამაშებ. ჯულიასთან. ჯულიაზე გიჟდები, კი ბატონო. ბოლოს ჩემზე როდის გაბრაზდი, ეს მაინტერესებს. აი, ეხლა რო დააგვიანე და იცი რომ სპექტაკლი მაქვს და სხვა რამეზე მაქვს დრო გასანაწილებელი. ძალიან ჩამიშალე და დასნანო. ისეთ რაღაცას რო თუ ვატკენინე ადამიანს სკული, რაც არ უნდა მართალი ვიყო, ნანო, იმიტომ რომ შეიძლება გულის ტკენის გარეშე მოაგვარო დღეს ადამიანს. აი ამ კითხვას რო გისვალ ძალიან უცნაური, იმიტომ რომ რაღა არსებობს, არ ვიცი, მაგრამ რისი ნიჭი გინდა რო გქონდეს? მე მათემატიკის. ой, მე რა მოგანდომა. აი მინდა რომ მაგარი მაგარი. სიმღერა მასწავლე და გასწავლე მათემატიკას, მართლა გეუბნები. ღმერთო, რა ცოტა შენცქენი. როდის ხარ ყველაზე ბედნიერი? როცა ვარ იმ ადამიანებთან ერთად, ვინც ყველაზე მეტად მაბედნიერებს. ეჭვიანი ხარ? ძალიან. აი მართლა არ მეგონა რომ ასეთი გულწრელი იქნებოდი. რა გაგხიზიანებს საკუთარ თავში? თუ არ იყო მეტი. ეი, რა მე აბა შენ მითხარი? თქვი. არა, შენი ვერსია მაინტერესებს, რომ ჩემი არის კაცო. ხისტირო ხარ და ხო, ხანდახან ვიცი ხოლმე პირდაპირ რაღაცის თქმა და შეიძლება რომ ესე პირდაპირა რა ცოტა შუქნიშანი ჩართე რაღაცა ქენი რა. კრიტიკაზე როგორ რეაგირებ? აა, გააჩნია კრიტიკას. და საიდან მოდის ეს კრიტიკა? რა თემას ეხება? როდესაც ადამიანი მიწუნებს ყველაზე მარტივს გემოვნებას, გამეღიმება, გამეცინება, იმიტომ რომ არ მაინტერესებს. როდესაც გააჩნია რაზე მაკრიტიკებენ რა. დიდი მადლობა საინტერესო პასუხებისთვის. ძალიან დიდი მადლობა, ფაქტურად ყველა კითხვაზე პასუხი წინასწარ ვიცოდი. სასიამოვნო იყო თქვენი ნახვა და მადლობა იმეც, რომ შემაყვეთრა შენი თავი. დღის შუქზე. დღის შუქზე. Not loved.